მადლობა. აი მოკლედ ქსოვრელები მღერიან ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ესე იგი გიორგი შოშიტაშვილი, გოგი მიქელაძე, თემურ ვარდიაშვილი და დიმიტრი კიკნაძე. დღევანდელი ჩვენი სტუმრები, ჩვენი ქსოვრელები და მოკლედ დღეს ახლა კარგად მოვილხენთ გადაცემის განმავლობაში, რაც თორე ახალ სიმღერასაც დავაპრემიერებ და ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ახლა მითხრით როგორ ხართ? როგორ განწყობაზე იმყოფებით? თავს შემართებით და ამბებით და ძალიან მომეწონა შეხოთშორის თქვენი ახალი სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. მადლობა. ამბობენ კი. ამბობენ, მოეწონა სადაც უკვე შეასრულეთ და იმღერეთ. თავარი ის არის, რომ ჩვენ მოგვეწონა თვითონ პროცესიც, თვითონ ეს ძალიან ძველი სიმღერაც. ხო და როგორ მოხდა სიმღერის შერჩევა? იმიტომ ძირითადად უკვე მთელი ქართული შოუ ბიზნესი, ასე ვთქვათ, თუკი არსებობს, ყველა გადავიდა იმაზე, რომ აი რაღაცა იქეკებიან წარსულში ძველ სიმღერებში და მე ვფიქრობ, ყველაზე დიდი ბაზა მაინც თქვენ უნდა გქონდეთ რაღაცა ის საოცარი სიმღერების, რომის აღმოჩენა შეიძლება. ეს ძველი სიმღერების არქივი არსებობს, მაგრამ აი მაინც ხვდებით მამის თაობის და ასე შემდეგ და ელდა შოშტაშვილი, როგორ არ უნდა მოვიკითხო ახლა მე ჩვენი ეთერი და ჩემი კლასელია. სულ ესე მესალმება ხოლმე. კი ბატონო. მოკლედ და ესე ვერ გეტყვით და მოგატყობთ, რომ ბავშვობიდან მაქვს მოსმენილი ეს სიმღერა და შემდეგ გადავწყვიტეთ გაკეთება. არა, რამოდენიმე წელია ეს სიმღერა ვიცით და გადავწყვიტეთ, რომ უნდა ჩაგვეწერა და რაღაცა სიახლე მიგვეცა ამ სიმღერისთვის. დიდი მადლობა ბატონ ზაზას, მოკითხვა აქედან. მადლობა ბიჭებს. იცი რა არის, სანამ ახალ სიმღერაზე პრინციპში ვილაპარაკებდეთ, თქვენ საკუთ ეს დიდი ბაზა გაქვთ ხო სიმღერების? იმიტომ მე სადაც ვიმყოფებოდი, ან თითოეულ დაბადების დღე იქნება, ეს ღონისძიება იქნება, ის საოცარ დროს ვატარებ თქვენთან ერთად. აი პირდაპირ ეთერში აღნიშნავ და ხელებიც ამიწევია აქვე და საიდან აი ამ ხელა ბაზა? ალბათ მართლაც აი წინა თაობიდან ხო, უფროსი ქსოვრელებიდან. რა თქმა უნდა, ამ სისტემაში ეს პროფესია თუ ავიციეთ, უნდა ვიცოდეთ, რა თქმა უნდა, ისიც, ისიც, ქართულიც, ცოტა უცხოურიც, ჩვენი კუთხეებიდან გამომდინარე, იმერულიც უნდა ვიცოდეთ. აი ყველაზე მეტად რომელი სიმღერა არის ხოლმე აი მოთხოვნადი? ეხა ჩვენ ბასანოშკებით დავიწყეთ, მე დარწმუნებული ვარ, ბასანოშკებიც ერთ-ერთი მოთხოვნადი სიმღერა არის, ხო? როგორ მიყვარს ჩემი ბასანოშკა. ყველაზე მოთხოვნადი მაინც ქსოვრელები მღერიან. ქსოვრელები მღერიან, აბა რა, ჩვენს ტალღაზე თქვენი შესრულება. კიდევ აი სხვა არის ისეთ რამე გამორჩეული, სხვა შეიძლება ის წმინდა აღნიშნო, რომ რამოდენიმე თვის წინ თუ არ ვცდები, კლიპის პრეზენტაცია ქონდა, ძალზე ეთერი ჩემი რადიოდან გამომდინარე მე ვერ მოვახერხე, მოსვა და მინდა მოგილოცოთა ეს წარმატებები და თქვენი აქტიურობა. ამ სიმღერაზეც ვაპირებთ რაღაცა ისეთი კარგი კლიპის გადაღებას, ნახოთ შემდეგ აუცილებლად გაიგებს ჩვენი რადიომსმენელიც და რა თქმა უნდა თქვენს ჩვენს გვერდით. ეხა ძირითადად რა მიპატიჟებები გაქვთ ხოლმე და რამდენად დატვირთულები ხართ, ასე ვთქვათ? დატვირთულები ძალიან, იმიტომ რომ აი ხო ხდებით იქ სამსახური, იქ გასვლები კერძო გვაქვს ხოლმე 1001-ხელ, რა თქმა უნდა, ევროპა იქით აქეთ, მაგრამ ნუ ეხლა ალბათ უკვე საზღვრები გაიხსნება, იმიტომ რომ აქამდე ხო კოვიდიდან გამომდინარე, ხო? ნახოთ, ასე რომ გეგმები საკმაოდ ისეთი გაქვს, არ ვარ, მაგრამ საინტერესო. ზნო უფრო უფრო მეტად იქნება ეს დატვირთვა და ესასიამოვნოთ და არის ეს ჩემთვის და კარგი. ეხლა დღეს რომელ სიმღერას შეგვისრულებთ ლაივში? რა თქმა უნდა, ქსოვრელები მღერიან, ხო? კი ბატონო, კარგით, მოდით გავაჟღეროთ მაშინ ქსოვრელები მღერიან და ქსოვრელები მღერიან ჩვენს ეთერში, ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ეს ყველაფერი გადაცემაში რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ახალ სიმღერაზე. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ასე კარგად მოვილხინე მე პირადად ახლა სიმღერის ფონზე. ნუ ის შედაც ახლა ყოველ საღამოს ჩვენთან ეს სიმღერა მოთხოვნადია საკმაოდ, როგორც ჩვენ აღნიშნე, ყველაზე გამორჩეულად, ასე ვთქვათ, თქვენი რეპერტუარიდან და ახლა ვისაუბროთ ისევ და ისევ დაუბრუნდეთ ამ ახალი სიმღერის თემას. სიმღერის სახელწოდებით ღამეა მშვიდი. ანუ ვის ეკუთვნის სიმღერა და ვინ შეარჩია, მოდი ასე ვთქვათ. შერჩევით ერთობლივად მოხდა ეს ყველაფერი. აზრი ქონდა ამ სიმღერასთან დაკავშირებით. ხო.
და როგორც წეგან აღნიშნე, დავთქვი რომ არის ძველი სიმღერა. და გადავწყვიტეთ რომ უნდა ჩაგვეწერა. იმდენად მოგწონდა ყველას, იმდენად იყო მისაღები ჩვენთვის და ხანდახან რა თქმა უნდა მსმენელისთვის, რომ გადავწყვიტეთ უნდა ჩაგვეწერა ეს ყველაფერი. ეს სიმღერა ეკუთვნის ვასილაშვილს, რომელიც კახეთში მოვაწეულდა ზაქარია ვასილაშვილს და მოკითხვა აქედან თუ გისმენს და დარწმუნებული ვარ რომ გისმენს. Да, მადლობა მას ამ ლამაზე სიმღერის შექმნისთვის. ტექსტის ავტორიც და მუსიკის ავტორი. მას ეკუთვნის ესე იგი მუსიკა და ტექსტი, არანჟირება და სტუდია ზაზა გოჩიტაშვილს. გოჩიტაშვილი ზაზას მოკითხა. Да, ქსოვრელები ასრულებენ ამ სიმღერას. სატელევიზიო პრემიერა იყო ხო ამ სიმღერაზე, იმიტომ რომ მე ნახე, შემდეგ პლუს მოვისმინე კიდევ ერთხელ, სანამ ახლა ჩვენს ეთერში დაპრემიერდება და მოკლედ ძალიან კარგი არჩევანია, მინდა გითხრათ, ისეთი ძალიან როგორ თქვა, ჰიტავოის. სიმღერა არის და მე მინდა წარმატებები გისურვოთ. მე როგორც ვიცი თან თქვენ ჩქარობთ კიდეც, იმიტომ რომ რაღაცა ყოველდღე ესეთ დატვირთულები ღმერთმა ყველა გვამყოფოს. ტივზე მივდივართ აქ. ხოდა კარგი საღამოს გატარებას გისურვებთ, სადაც მიდიხართ, დარწმუნებული ვარ ისინი. და აბა მე როგორ ეთერში რო ვარ, მე შემოგიერთდები ტივზე, აუცილებლად თან ჩვენ ხო საერთო გეგმებით გვაქვს საინტერესო და ბევრი წარმატებები თქვენ, დიდი მადლობა რომ აი ეს გაგვამხიარულეთ. კარგი განწყობა შეგვიქმენით და მადლობა ამ ახალი სიმღერისთვის, რომელსაც მე ბევრ წარმატებებს ვუსურებ და არ დაიდარდოთ ტივზე. ნახვამდის. ქსოვრელები გვესტუმრნენ დღეს გიორგი შეშტაშვილი, გოგი მიქელაძე, თემურ ვარდიაშვილი და დიმიტრი კიკნაძე. მოვისმინოთ ქსოვრელების მიერ წარმოდგენილი ახალი სიმღერა. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ. ღამე ამ 7.